ამავე თემაზე უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებ. ედნარ ბაგრატიონი, პარტია ბაგრატიონის სახელმწიფოს თავმჯდომარე, იმყოფება ჩემთან ახლა ток-შოუს სტუდიაში, რომელიც აი სწორედ ამ სტუდიიდან ჩაგვერთვება. საღამომშვიდობისა, ბატონო ედნარ, როგორ გესმით ჩემი ხმა? გამარჯობათ, მოგესალმებით, ბატონო თამარ. მივესალმები სრულიად საქართველოს, თქვენს დღემაყურებლებს. მივესალმები ყველა მომჩევლებს. დიახ. მადლობა დიდი, რომ დატოვეთ ის არეალი, სადაც თქვენ და თქვენი თანაპარტიელები შიმშილობთ და დაგვითმეთ დრო, მობრძანდით სტუდიაში. ბატონო, პირველი რითაც მინდა დავიწყო, რატომ დღეს, რატომ 16 ნოემბრიდან, მაშინ როდესაც თქვენ თავიდანვე არეთანხმებოდით და აპროტესტებდით კენჭისყრის შედეგებს და ამბობდით, რომ გაყალბდა არჩევნები. რას ელოდებოდით ამ ორი კვირის განმავლობაში, როცა დანარჩენი ოპოზიცია ყველა ერთად უკვე ქუჩა ში დგას აჭარის მთავრობის შენობის წინ? დიდი მადლობა პირიქით 25 არხს, რომ ასე აქტიურად ხართ ჩართული ჩემთან, მიუხედავად იმისა, რომ სხვა ტელევიზიები რატომღაც არ იწუხებენ თავს და ეს ალბათ მათი უფრო დიდი პრობლემაა ვიდრე ჩვენი. ჩვენ მოგახსენებთ, რომ თითეულ დეტალს ვათანხმებდით და ყოველთვის წინა ჩემს საქმიანობაშიც არ მჩვევია პირდაპირ პროტესტის გამოხატვა. ყველა ინსტანციას, ყველა სტრუქტურას თანმიმდევრულად, სახელისუფლებო ორგანო იქნება თუ საკანონმდებლო ორგანო, თითეულად, თითეულ კაბინეტში, თითეულთან მისვლით, შეხვედრებით, შეთანხმებით, წერილებით ბოლო გამოხატულება არის პროტესტი და პირველი ერთი კვირა ჩვენ სიტყვიერად შევთანხმდით უსკოს, რომ მოეცა ჩვენთვის შემაჯამებელი ოქმები. ამიტომ ჯერ შემაჯამებელი ოქმები ჩვენთან არ არის გადმოცემულიო და აქედან გამომდინარე ერთ კვირა მოგვეცი ვადაო. 7 ნოემბერს გახსოვთ ჩვენ დავაანონსეთ იმ ერთ კვირიანი მოთხოვნის ფაქტი და ვთქვით თუ კიდევ ერთ კვირაში, რაც მოითხოვა უსკომ, ერთ კვირაში არ გვექნება ჩვენ ეს ინფორმაცია, ჩვენ აუცილებლად დავაანონსეთ, რომ მსუბუქი ფორმით შიმშილს დავიწყებდით ჩვენი პარტიის წევრები. ის ერთი კვირაც გავიდა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ შაბათს იყო უსკოს სხდომა შემაჯამებელი ოქმებთან დაკავშირებით და ვნახეთ, რომ იგივე ფაქტები დაიდვა, რაც 3 ნოემბერს და 4 ნოემბერს გამოვიდა წინა საარჩევნოთ ეგზიტ პოლებში. ამიტომ დღეს ზუსტად ის დრო იყო, ჩვენი დანაპირები და ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება ჩემი ხელმძღვანელობით ყოველთვის ვაკეთებთ იმას, რასაც ვამბობთ. სხვასთან განსხვავებით, ბატონ ედნარ, და რატომ არ შეუერთდით სხვა დანარჩენ ოპოზიციურ სპექტს, რომელიც ყველა ერთად დგას ახლა აჭარის მთავრობის მიმდებარე ტერიტორიასთან, იქ აქვთ გაშლილი კარვები, რატომ გადაწყვეტეთ თქვენ უმაღლესი საბჭოს შენობასთან და ცალკე დამოუკიდებლად? ჩვენ ვიბრძოდით უმაღლესი საბჭოს საკანონმდებლო ორგანოს მანდატებისთვის. აქედან გამომდინარე, როგორც რუსთაველზე პარლამენტის წინ, როგორც კონსტანტინე გამსახურდიას ქუჩაზე თავრობის სახლის წინ, ეს პროტესტი არის ჩვეულებრივად ჩვენი საკანონმდებლო ორგანოს წინ, რომელიც რატომ არ უერთდება იმ კითხვაზე, მინდა გაქცეთ პასუხი. ეს არის ნება ჩვენი პოლიტიკური, რაც ემსახურება საზოგადოებას. საზოგადოების გადაწყვეტილების შემდეგ ჩვენ მივიღებთ ზომებს ამ უახლოეს ხანში, თუ ნება იქნება ხალხის, სხვასთან განსხვავებით ჩვენ ვითვალისწინებთ ხალხის ნებას, ნება იქნება ხალხის, აუცილებლად ხალხთან ერთად შეუერთდებით. კეთილი, და რატომ პირდაპირ შიმშილით დაიწყეთ და არა უბრალოდ დაუშვათ პროტესტით, აქციით, მოთხოვნით? უკიდურეს ფორმას მიმართეთ პირველივე ჯერზე, პირველივე დღესვე, და რა მოლოდინები გაქვთ, რა შედეგს მიიღებთ ესე მარტო ბრძოლით, თუ შეიძლება ითქვას ასე? მარტო არ ვარ, ჩვენს უკან ძალიან დიდი მასა დგას. ჩვენ კიდე დავაფიქსირებთ პირადად, მე რო 11000 ხმა არის გაბნეული, ამიტომ დღეს რო დავაანონსეთ ჩვენ შიმშილობა, დღესვე დარეკეს უსკოდან წარმომადგენელს, დღესვე გადმოგცეს და მოითხოვეს, რომ მზადა უკვე თქვენი დოკუმენტები, ეს არის პროპორციულიც და მაჟორიტარული ოქმები შემაჯამებელი. მე ჯერ არ გავცნობი ვარ მაგას, იმიტომ რომ გვიან ავიღეთ ეს ინფორმაცია ზუსტად 1 საათის წინ. მე გავეცნობი აუცილებლად, შევადარებ ქსეროასლებს, რომელიც მე მქონდა ორიგინალები წამოღებული. მართალი გითხრათ, რომ შეუძლებელია, ისე არის, როგორც ეს ყველაფერი გაკეთებული, რომ თვითონ გვეუბნებია, რომ თუ რამე პრეტენზია გაქვთ, მიმართეთ სასამართლოს. შეუძლებელია სასამართლოშიც, რომ ეს სიმართლე
დაამტკიცო. ამიტომ ჩვენ ეს ფორმა შიმშილი პროტესტთან ერთად და იმ ხალხის გამოცდილებთან ერთად, რომელსაც დავაანონსებ აუცილებლად, რომ როდის იქნება ჩვენი ყველაზე დიდი მასშტაბური ხალხის შეკრება, სხვა გზა აღარ დაგვჭა. შერჩევითი სამართალი, შერჩევითი ურთიერთობა, შერჩევითი დამოკიდებულება ერთმანეთთან. ეს უნდა დამთავრდეს, ქალბატონო თამარ. დემოკრატია დღეს დიდი გამოცდის წინაშე დგას. Da ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური გაერთიანება, რომელი პოლიტიკური გაერთიანებაც ჯერ კიდევ პოლიტიკურად არა გაბინძურებული და არა გასვრილი. Da ორმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელმაც ერთმანეთის ხმების მოპოვებით მოიზილენ და მოისრისეს ეს ახალბედა პოლიტიკური ძალები, რომლებიც მართლა დემოკრატიულად, მართლა ხალხისთვის, მართლა ქვეყნის გამთლიანებისთვის ჩვენი პროგრამით, ჩვენი წარდგენით გვინდა, რომ ხალხს ვემსახუროთ და ხალხის ნება გავანვითაროთ და განვახორციელოთ, ამაში ჩვენ ფაქტიურად დასამარდა ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება. ამიტომ სხვა გზა დარჩენილი არ გვაქვს, ყველანაირ ზომებს მიმართავთ, რომ ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება ახალბედა, ახალშობილი არ დარჩეს მომავალის გარეშე. ნახოთ, მადლობა ბატონო ედნარ, მადლობა. ნახოთ, როგორი გაგრძელება იქნება და რა შედეგი მოყვება თქვენს პროტესტს. ჩვენ დიდი ინტერესით მივადინებთ თვალყურს, გისურვებთ წარმატებებს. ედნარ ბაგრატიონი, პარტია ბაგრატიონი სახელმწიფოს თავმჯდომარე, პასუხობდა ეხლა ток-შოუს სტუდიიდან. ჩემს შეკითხვებს და განვაგრძობ. გამოშვებას